ფერმერული მეურნეობის განვითარების ხელშეწყობის პროგრამის ფარგლებში აჭარის სოფლის მეურნეობის სამინისტრომ დღეს ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტის მცხოვრებლებს მრავალწლიანი კულტურების ნერგები გადასცა. პროგრამა თანადაფინანსებით ხორციელდება. თითო ამერიკული ჯიშის ლურჯი მოწვის თვითონერჩი სამინისტრო ღირებულების 70% იხდის. დანარჩენ 30-ს კი ფერმერი დაფარავს, რაც 1 ლარსა და 65 თეთრს შეადგენს. პროგრამის ფარგლებში წელს რეგიონის 5-ვე მუნიციპალიტეტში 13,059 ძირი მოწვის ნერგის შემოტანაა გათვალისწინებული. სცენარებს ბათუმისთვის შემოერთებულ ტერიტორიაზე მცხოვრებლებიც მიიღებენ. პროგრამის განხორციელების მეორე ეტაპზე ფერმერების ხურმის, კაკალის და კივის ნერგებით უზრუნველყოფა იგეგმება. სოფლის მეურნეობის სამინისტრო ახორციელებს ფერმერული მეურნეობის განვითარების ხელშეწყობის პროგრამას, რომელიც მოიცავს 6 ქვეპროგრამას და ერთ-ერთი მათგანი არის მრავალწლიანი ხეხილოვანი კულტურების ნერგებით ფერმერთა უზრუნველყოფის ხელშეწყობა. ეს პროგრამა დაიწყო გუშინ, ჩვენ ქობულეთის მუნიციპალიტეტში გადავეცით 1000 ძირი მოწვის ამერიკული ლურჯი მოწვის ნერგები, ქალაქ ბათუმზე მიერთებულ სოფლებზე გადავეცით 500 ძირის ნერგები, რაოდენობით ნერგები და დღესაც ვაგრძელებთ ამ პროგრამას და დღეს ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტში მუნიციპალიტეტის ფერმერებს გადაეცემათ აღნიშნული ქვეპროგრამის ფარგლებში 2000 ძირი ამერიკული ლურჯი მოწვის ნერგი. კარგია ეს მოწვის ნერგი და ძალიან მაინტერესებდა. მე გამოვიწერე 10 ძირი და ჯობდა რომ გამომეწერა ბევრი, მაგრამ საშუალებები არ ყოფილა. ძალიან ბევრია მოთხოვნილება. თვითონ მე დიაბეტი მაქვს, მინდა რომ ოჯახში დავრგო და მქონდეს ეს კარგი კულტურა.